ახლა გაჩვენებთ თუ რა შეუძლია აი ამ ადაპტერს, რომელსაც აქვს ერთი დამატებითი ესეთი თავი, ორი ლენწქვიტა, ოთხი USB, ერთი Type-C, აქ მაჩვენებლების პატარა მონიტორი და ზომაში არის აი ესეთი კომპაქტური. ნახოთ ახლა რამდენ რაღაცას ამუშავებს. აი ამას აქ შეერთებთ, ესე ოპანა. ესე ამას დაიჭერთ. სტარტს გახსნით და შეხედავთ, რომ აქ აჩვენებს 12 და 4-ს, 12 და 3-ს, მაგრამ თუ დაქოქავთ, ერთ წამი. ანუ ძრავს აამუშავებთ, აქ უკვე გამოვა აი ეს თქვენი მანქანის უშუალოდ სიმძლავრე, რამდენი მოდის ძაბვა. ამ შემთხვევაში ჩემ მანქანას აქვს 14 და 4, 14 და 3. ეხა ნახე. 携帯電話が接続できませんでした。携帯電話を忘れていませんか？ მოკლედ, აი ესეთი მაქვს აქ ტელეფონსტენი და ამითი მაქვს სალონის განათებები. ამას ეხლა აქ შევაერთებ ერთს. ტელეფონმა დაიწყო დატენა. ეს ერთი. და ესე დავდოთ. მერე, აქ მაქვს აი ეს. ეს კიდევ არის ესეთი დამტენი, რომლითაც ვტენი აი ამ უზარმაზარ ელემენტს. და მე ჯერ ამას ჩავაერთებ, პირდაპირ ამას ჩავრთავ აი აქ. სად არის ეს? ოპა, sorry. მოკლედ, აინთო. ეხლა ეს ავიღოთ და აი აქ ესეთნაირად ვატაკოთ. აი ეს. გადაერთო თუ არა წითელს. ეხლა ვნახოთ რამდენს აჩვენებს. ჩამოვიდა 13 და 9-ზე. აქ კიდე შეგვიძლია შევაერთოთ USB Type-C. აი ეს USB შეგვიძლია აქედან გამოვაძროთ, აი იქ შევაერთოთ. ეს, მასაც დენის კი ბატონო. კიდე რა გვაქვს? აქ შეგვიძლია კიდე ერთი შევაერთოთ. ან ვაფშე ნახე, აი ჩემსას ესეთი აქვს და გადამყვანს ხმარობ, რომ საქართველოს შეერთეს. აი ამას პირდაპირ შემიძლია აქ ჩავაერთო. მგონი. აი ეს. ხედავთ? რამდენი საშუალებებია. ამიტომ, ვისაც გინდათ ამის შეძენა, მომწერეთ..